გამარჯვებათ. ეთერში საინფორმაციო პროგრამა ანარეკლი. ქვეყანაში, რომელშიც მხოლოდ ახლა ვითარდება საბაზრო ეკონომიკა, ანტიმონოპოლიური სამსახური აუცილებელია. საქართველოში ასეთი სამსახური უკვე არსებობს. თუ რამდენად ეფექტურად მოქმედებს იგი, ეს უკვე სხვა საკითხია. საქართველოში ანტიმონოპოლიური რეგულირებას და მომხმარებელთა უფლებების დაცვა საფუძველი ჩაეყარა 1992 წლიდან. გასულწლამდე მიმდინარეობდა მუშაობა მონოპოლიზმის შეზღუდვის, კონკურენციის განვითარების, მომხმარებელთა უფლებების დაცვის და სარეკლამო საქმიანობის რეგულირების ორგანიზაციული ბაზის შესაქმნელად. უკვე 2 წელია, რაც შეიქმნა ანტიმონოპოლიური რეგიონალური სამსახურები, რომლის მთავარი მიზანია მომხმარებელთა უფლებების დაცვა საყოფაცხოვრებელ მომსახურების ყველა სფეროში. თუმცა მომხმარებლები მათ ნაკლებად აწუხებენ. მაგრამ ჩვენი ძირითადი მიზანი მაინც ის არის, რომ მომხმარებელთა უფლებების დაცვა უნდა ხდებოდეს თვითონ მომხმარებლების გამოხმაურების ფაქტზე. მაგრამ რატომაც ასეთი შემთხვევები ძალიან ნაკლებია. მომხმარებელი ჩვენამდე არ მოდის. შეიძლება ის გამოხატავდეს ადგილზე უკმაყოფილებას, მაგრამ ჩვენ ამის შესახებ ვერ გავიგებთ. თუმცა დიდი რეგიონია. აი მე თქვენი ტელევიზიის საშუალებით ვთხოვ ყველა მომხმარებელს ყველა კონკრეტულ ფაქტზე, სადაც იქნება მომხმარებელთა უფლებების შელახვა, მომხმარებელთა უფლებების დარღვევა, გამოგვეხმიანონ. ამ რამდენიმე დღის წინ ქალაქ გორის მერმა დავით ქობლიანძემ გამოსცა განკარგულება, რომელიც წარღვევს ანტიმონოპოლიურ კანონს. ამ საკითხთან დაკავშირებით ანტიმონოპოლიურმა სამსახურმა გაუგზავნა მიწერილობა ქობლიანძეს. კანონით მიწერილობების შეუსრულებლობის შემთხვევაში კერძო პირი ან ორგანიზაცია ჯარიმდებიან 1000-დან 3000 ლარამდე. მიწერილობის შეუსრულებლობის შემთხვევაში ისინი სხვა გზას მიმართავენ. თუ ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ დაარღვია კანონმდებლობა თანამდებობის პირმა, არ აქვს მნიშვნელობა ვინ იქნება ის ქალაქის გამგებელი იქნება თუ ქალაქის მერი იქნება თუ რაიონის გამგებელი, ჩვენ გვაქვს უფლება დააყენოს ანტიმონოპოლიური კანონმდებლობის დარღვევით თანამდებობის პირის ადმინისტრაციული ან სისხლის მიმართულებული პასუხისმგებლობის საკითხი. დღესდღეობით ანტიმონოპოლიურ სამსახურს გადაწყვეტილი აქვს შემდეგი საქმიანობის წარმართვა. ჩვენ ყველას ვთხოვთ, ვიწერეთ წერილები ძირითადად წამყვანი საბუთმო ვაჭრობის მაღაზიები, რომლებიც არიან, რომ ყველა შესაბამისობის სერტიფიკატის გარეშე არ დაუშვას საქმის გაყიდვა. და ზუსტად აი ამ საქმეზე მუშაობთ ახლა. ჩვენ ვთვლით საჭიროდ, რომ თუ ყველა საქმეს ექნება შესაბამისობის სერტიფიკატი, ეს მინიმუმამდე დაიყვანს ალბათ ფალსიფიცირებული პროდუქციის სავაჭრო ქსელში მოხვედრის საშიშროებას. მოსახლეობის უმრავლესობა ნაკლებადაა ინფორმირებული ანტიმონოპოლიური სამსახურის საქმიანობის შესახებ. ამიტომ ძნელია იმის განსაზღვრა, კიდევ რა სამსახურს გაუწევს იგი მოსახლეობას. ინფორმაციული ვაკუუმი, რომელიც იანვრიდან შიდა ქართლში შეიქმნა, მოსახლეობის საკმაო ნაწილს აწუხებს. ინფორმაციის მიღება კი ეს რამოდენიმე თვეა საკმაოდ გაძნელდა. ამის მიზეზი კი გორის ტელეანძის არასტაბილური მუშაობაა. იანვრის თვიდან რესპუბლიკაში ელექტროენერგიის დეფიციტის შექმნასთან ერთად შიდა ქართლის რეგიონში ტელეგადაცემების ხილვა პრობლემად იქცა. გორის ტელეცენტრიდან გადაცემები ზოგჯერ მთელი კვირის განმავლობაში არ გადაიცემა გორის და ქარელის რაიონის ტერიტორიაზე. ან ხშირია შემთხვევები, როცა გადაცემები ირთვება ღამის პირველ საათზე, როდესაც გორის ტელეცენტრი ელექტროენერგიას ღებულობს. ხშირი ელექტროენერგიის გათიშვა იწვევს რადიო-სატელევიზიო გადამცემი აპარატურის ხშირ დაზიანებას, რაც გამოიხატება გადაცემების ხარისხის გაუარესებაში და ასევე ჩვენი სამუშაო პირობების გაუარესებაში, რა თქმა უნდა. რაც აქ იგულისხმება ის, რომ ელექტროენერგიის მოუწოდებლობის გამო გვიხდება ძირითადად ღამით მუშაობა დაზიანებული აპარატურის აღსადგენად. თავის მხრივ რადიო-სატელევიზიო გადაცემების გაჩერება იწვევს მოსახლეობის უკმაყოფილებას, ვინაიდან მოსახლეობას არ მიეწოდება არავითარი ინფორმაცია მიმდინარე პოლიტიკური პროცესების შესახებ. მოსახლეობა მოკლებულია ინფორმაციის წყაროს და მისთვის გაუგებარი რჩება ქვეყანაში მიმდინარე მოვლენები.
აქედან გამომდინარე ზოგიერთი თვლის, რომ ეს სპეციალურად კეთდება, რადგანაც ხშირია შემთხვევები, როცა გადაცემები იშთიშება მაშინ, როცა ეთერში უნდა გავიდეს კურიერი. თუ თქვენ მოინდომეთ და იგივე სამთავრობო სატელევიზიო საინფორმაციო პროგრამებს გადასცემთ, როგორიც არის მოამბე, როგორიც არის თქვათ მაცნე და ასე შემდეგ, სადაც ნაჩვენებია თუ რომ ჩვენი ხელისუფლება როგორ ზრუნავს ხალხის სოციალურ ეკონომიკურ მდგომარეობის გაუმჯობესებას და რა დიდი წარმატებები გვაქვს ეკონომიკაში და სოფლის მეურნეობაში და სხვა და სხვა, თქვენ აბსოლუტურად პრობლემები არ შეგექმნებათ იმანზიდან მუშაობის. იმით შეიძლება ალბათ ხელოვნურ გენერატორს, რომელიც აამუშავებს მას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ საკმარისია თქვენ პარალელურად აჩვენებთ უკვე სხვა გადაცემას, როგორიც არის თქვათ რუსთავის მეორე არხის კურიერი, კვირა, თქვენი საინფორმაციო გადაცემა, სადაც მეტნაკლებად მაინც ალტერნატიული აზრი გადის, ის უკვე პრობლემები დგება იმაში, რომ აი უკვე არ არის იქ ელექტროენერგია და ამიტომ ვერ მოეწოდება. მოდერნი არის დავალ-ვოლტიანი ტელევიზორი მაქვს, მანქანის აკუმულატორი შეიძლება ჩაერთოს და ველოდებით ოდის ჩაერთვა, ყოფილი დღეები საერთოდ არ ყოფილი ხომ გადაცემა. რაც ძალიან უარყოფილად მოქმედებს ეს, როგორც ჩემზე ალბათ ყველა სხვაზე. ინფორმაციის უკოლობა დღევანდელ სიტუაციაში მით უმეტეს რა ხდება გარშემო, რა ხდება სოფლიოში, ყველას აინტერესებს რა მოგველის, რა არის სიახლეები და ფაქტურად არანაირი ინფორმაცია არ არის გარეშე. ვფიქრობ, რომ რაღაცა მაფია, თორე არ შეიძლება რომ ჩვენს რესპუბლიკას არ აქვს იმის საშუალება, რომ დენი მიაწოდოს რეგულარულად ყოველ შემთხვევაში, დღის განმავლობაში 1-3-4 საათი რო იყოს. თუმცა რეგიონის ხელმძღვანელობა ამას მიუღებლად მიიჩნევს. ამას ერთად ეთანხმებით ელემენტარულად, იმიტომ რომ ანძა გადის სპეციალურ ობიექტთან ნუსხაში, რო იტყვიან შეიძლება ასე ითქვას, 1 მეგავატიც თუ მოეწოდება, აუცილებლად უნდა მიეწოდებოდეს ანძას. ესეთი რამე ჩვენ უფლება არ აქვს, ჩვენი განკარგულებით ამას ვერც გავაკეთებთ. ანძას ავადმყოფო და ეს არის სპეციალურ ნუსხაში შეყვანილი ობიექტები, რომელსაც აი პირველ რიგში ვისაც უნდა ელექტროენერგია მიეწოდოს. ეხლა პირიქით ესეთი რამე რომ მეგავატური მაგას აკეთებს, ეს კანონით დაიჭირება. გამოსავალს გორის ტელეცენტრის ხელმძღვანელობა ამ ეტაპზე გენერატორის შეძენაში ხედავს, მაგრამ ეს საკითხიც მათთვის ელექტროენერგიის მსგავსად გადაუჭრელ პრობლემად რჩება. დიზელ გენერატორის შესაძენი თანხები მათ არ გააჩნიათ. რეგიონის ხელმძღვანელობა კი ამაზე საერთოდ არ ფიქრობს. 10 წლის წინ თბილისში მთავრობის სახლთან მომხდარმა სისხლიანმა ტრაგედიამ სათავე დაუდო ეროვნული მოძრაობის აღმავლობას, რამაც დამოუკიდებელ სახელმწიფომდე მიგვიყვანა. 9 აპრილი გახდა ერის გაერთიანების ეროვნული თვითშეგნების აღორძინების სიმბოლო. დღემდე ამ დღეს საქართველო აღნიშნავს მარმარილოს ლოდებთან წარწერით. აქ აღიმართება 9 აპრილს დაღუპულ მამულიშვილთა მემორიალი. ქარელში მოეწყო 1999 წლის 9 აპრილს ტრაგიკულად დაღუპულთა ხსოვნისადმი მიძღვნილი საზეიმო ღონისძიება. ზუსტად 10 წელი გავიდა მას შემდეგ, რაც 1999 წლის 9 აპრილს დაარბიეს მშვიდობიანი მიტინგი, დახოცეს უდანაშაულო ადამიანები. სიტყვით გამოსულელმა კიდევ ერთხელ გაიხსენეს სიმდიდრე და მისი მნიშვნელობა ჩვენი ერის ისტორიაში. შემდეგ მოეწყო ლიტერატურულ-მხატვრული კომპოზიცია, რომელიც წარმოადგინა კულტურის ცენტრმა. უნდა აღინიშნოს, რომ ეს ადგილი მხოლოდ 9 აპრილს აგონდებათ. აქ არც ძეგლი აღუმართავთ ამათი წლის მანძილზე და დაგეგმილი სკვერის გაკეთებასაც არ დაადგა საშველი. მომრავლდნენ სხვადასხვა შენობები, რის გამოც მომავალი სკვერის ტერიტორია თანდათან პატარავდება. ეს კვირა განსაკუთრებით გამოირჩევა საეკლესიო დღესასწაულების სიმრავლით. 7 აპრილს ქრისტიანულმა სამყარომ ხარების დღესასწაული აღნიშნა. ქარელის ეკლესიისათვის ეს დღესასწაული განსაკუთრებულია, რადგან იგი სწორედ ღვთისმშობლის ხარების სახელობისაა. 7 აპრილს ქრისტიანული ეკლესია ხარების ბრწყინვალე დღესასწაულს აღნიშნავს. ამ დღეს ქარელის ღვთისმშობლის ხარების ეკლესიაში წირვა-ლოცვა აღავლინა რუის ურბნისის მთავარეპისკოპოსმა მეუფე იობმა. როგორც ბიბლია მოგვითხრობს, წმინდა მარიამს მთავარანგელოზმა გაბრიელმა ახარა, რომ მასზე გადმოვიდოდა სულიწმინდა, შობდა ღვთისძეს, რომელიც იხსნიდა კაცობრიობას ადამის და ევას ცოდვისაგან და დასტურქუნავდა სიკვდილს. ამ დღეს ხარებას უწოდებენ. ხარების დღესასწაულს კი ქრისტიანული სამყარო განსაკუთრებულად აღნიშნავს, რადგანაც ამ დღეს მიიჩნევენ ხსნის გადარჩენის დღედ. ამ დღიდან კაცობრიობას მიეცა იმედი სასურვება გამოხსნისა, ტყვეობიდან გამოსვლისა, ქვეყანას მოევლინა ძე ღვთისა, რომელმაც იტვირთა კაცობრიობის ცოდვები და თავად ეწამა ჩვენი ცოდვების გამო.
წირვალოცვის და ეკლესიის კურთხევის შემდეგ ლუის-უდინისის მთავარეპისკოპოსმა მეუფე-იობმა კიდევ ერთხელ განუმარტა მრევლს ხარების დღესასწაულის მნიშვნელობა, მიულოცა და დაულოცა ისინი. ღვთისმშობლის კალთა ქარავდეს თქვენ, დედაღვთისმშობლის ლოცვა ეწეოდეს ყოველ მართლმადიდებელ ქრისტიანს და დღევანდელი დღის მადლით ღმერთმა ახაროს სრულიად საქართველოს, ახალი ცხოვრება, ახალი სასვენება, გადარჩენის იმედი. დღეისათვის სულ ეს იყო. ჩვენ გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.